Kamo ću vas mogu sami u tolajnom etra starom gdje djete jahot online s Irakli stan Erta. Mogu sami u... Ta tres di grebo čuel vita maš eftr bolebs, rogor calijan bevrim tchodit, ki or bolebi gada i reo, ake djeki tres boleb ki grebo. Da ba ikuš, ekra, je, raj. Čo ku čo, raj, bau iku, raj. Da igacat pira. Uka nahe raj. Jo, igacat pira, video šo pala tebi. Ho, video sarod ev dimito muša u dje grebo aram konda droja, da. Ir vakhir khvdi videos gadaqeba, ase rom qvel dghe ver shekpirdevit ro videoebs davde, magram rotsa mechiba autsivinda tikhiba khome video. Ase ro yeka ekhlagi davitsqet, lamebo. Ekhla shen gunia magd gamastre gura? Rado ra. Ya, ay. Au bedroba. Apatsa. Ikush. Ver gamas, smao, alis. Orga kastrepna. Radi. Pecho teoci to. Kur gamas, smao. Ha? Ah. Mira que. Kad devecho kasti shen jati. Ya, dagle tegi yo. Ya, gamagi yo se zadam. Ya, dagam to yo. Daga sahi chu. Mode. Шехе, Ирак. Я хлабит ругать руки, окей. Шехе, Ирак, ну гордо костел. Не бей, отсума. А, вообще, на кеш. Вот так отдали. Эй, лей. Эй, где бахом и ханда ханира. Кайде. Ова, да. Эй, я ханда хан ты бахом. Эй, это подрашен твой лук, ой, бюсх ты. Там, я хлабит, я надам. Зара, агаца, кенни. რა უნდა დაგიცად? მო, გეუბნები, მაგარი რამე იყო. რა ქვია მაგ მანქანაზე? სულთანი ხუთ. სულთანი, სულთანი. შეხ, შეხ, შეხ. ხედე ირაკლი, ეს ჩემი სულთანი, რატო შე? იქო წააგე რა ძმაო რა, როიცოდე რა. ვერ აიცი, ბიჭო, დავაკეთო, ორტუგიანი არის. შუბერ. ორიანი გააკეთე? აბა. რა კაცი. ერთუბრივი ჩადაგე, ელაგე. Ahora el pique va a ir de camastros, ¿verdad, Ira? ¡Ja, ja! ¡Ay, Melano, Melano! ¿Qué pasa con el resto? ¿Ah? Ah, ¿viste? ¿Oye, qué es eso? ¡Ah, esa vea! ¡Lías de Luaria! ¡Picho, picho! ¡Zagari, zagari, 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 zagari! ¡Chao, Izzire, Ira! ¡Ale, hop! ჯობი ჯო რა რა აუ სულთანი რა ის მაგა დავი რა ო ხო მითხარი რომ გადახვედი ახლა არ მომწამლო ნერვებზე შენი აუ ვერადიო არა ცუდივედი მოდი ეს რა შეგვიძლია ჩაი ჩატა პირველ პერსონაჟს წავახმარ თორე აქ სიგანდაში იდი ხლე სულთანი გადავა და აქ რო აწიოკდები მე რენა აი მე რა დამაკდა რა დამაკდა შენი გადავა მე მჯერა ეხლა უკვე ვიწეწები ირაკლი უნდა გადავიდე უნდა გადავიდე რა უნდა გადავიდე კარგი ბიჭო სადღამი ფრინო ხჩემი რა ვახჩემი რა აი მწვა მეორე წანი გუნდელეს ვერ ვეჭახები გადახვა გასწი შენი ჯარტი მაგის გულზე დაიჭრა. აი, ჯარტი. აი, ეს 1 მილიონი დოლარი. შანსი არა, ახლა მე აქ გადავიდე. ვარიანტი შეხედე, შეხედე. იდი, მიდი ხო? მიდი. მალე. ეს უნდა ვიყო, ეს უნდა ვიყო. და რა პიქტი? არა, პიქტი შენი. ჯერ-ჯერ თან აფეთქდა რა. მიდი. ახლა მითხარი რომ აუ ბიჭო ზერდენთან მიფეთქდა რა აუ შეხი ეს უბედურობა აუ სპამები სადღა ჩამომიწეს აი ძე ბიჭო იქე აუ დაიწყება დენა ფონა დაქტო ირა ტეტეტე ტეტეტე რა გეკონა ძმაო აბა შექრჩებოდა შექრჩებოდა დნფ-ურები ბიჭო ჰა აუ რა წერტილთან ამიფეთქდა მანდ
Chciałem oddać do nufy, jak jakby na ho. Aj, boś. To jest ojciec do ciebie. Gargi. To jest ojciec. Hop! Iro. To nufy chodzi na. Kajge. Ika. Georgi. Vale. Yo no jalo. Gadati. Kai geira. Ika. Tiene su jarica. Ika. Dagle. Dagle. Ika. Hero. Aginda. Ten mo khote. Ai da so fan. Ai va. Hero mo te bugat lagin dilo, hero. Bukat lagi intro. Dah. Cek cek lah terus. Ikutisan. Negeri lah terus. Cek cek terus pasti. Ayo ramai tu. Wah ini macam tu dia nak kita. Ah, tu baru tak tahu. Ah, faham lah. Siapa mahu dia? Kau kan mahu dia. Ucho, ram tu jer kau nak gaps tiam certil lep. Sarau be turu apa? Kau punya bila, rasa profesional yang khas ustra pati nasiru. Ya, ini dia. Kau punya certil yang sempurna terpasang. Ucho, wah, mesra sempurna. Kau punya bila, rasa. Rasa semua heh, semua heh di kalai. Ijo. Ayo. Ah. Terus dia macam jenis sempurna terus musim. Tava drin telibotsi. Rakve kana ara stormi da. Ah, be duro babotsi bi ara, tu na tamde na babotsi. Isa mersun da. Şek şek şek. Ты чё не бы, ты сюда из Павлюзиан чёрсера? А, ты чёрс, я уже... Я не могу дальше на дом ещё ходить. Короткая бьёт, там сочет. Рады же гид. А, вот чёрс, короткая бьёт, братья. Уволи чёрс. Ай! А, вот это гейон. Ну, махвали, лави тугин. Оп, оп, оп. Эдди, Эдди! Эдди! Рада ты. Кай рабичо, кай на то еде би магини. Радама като пиде, шини. Ай. Ама цуда нервები უკვე ერთი. თმები გამითეთრდა ირაკლე. მიდი, მიდი. აი, არ გადახვიდე. თუ არ გადახვიდე. თარში. არ გადახვიდე. აი, გადი ვიო. Dá o comando para o vídeo, se você mal. Ai, fez um programa tão bom, mas não camba aqui só. Agora? Claro, não há problema. Tá vindo, quem chegou de lá? Ah, chegou de lá, era isso. Vidi, vidi, sultão, vidi, vidi, sultão, putalo. Tá aulissem, chancele, majelajuna. Kada vida sa stave? Kada vida? Ida kuli. Sajdan čamu voli. Bičo rama krteba, ta nero zemišljepi. Laga krteba, da zala je to. Miti bičo, miti aji, miti rani se ti. Egre, no, tu no fucharás, egre. Suelta, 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 suelta,
არ შეხვიდე? ე, არ შეხვიდე მეთქი, ბიჭო. რა მაწარი დეოცე. Ну горе, горе. Горе, горе, горе. Ау, Диос. Ай, ра бичо, ра, рачи что, гай, ра, чем я. Ар шемовар, всё, агар шемовар. Ай, сюдай мне гасари, бичо. Ай, ра бичо, როგორ გამასწარი, მაგ რაღაცა ყერცხობა მაქან, ძმობასთან. დაბძაბავ ხოლმე რა. აბძაბავ ხოლმე რა ბიჭო. იო, სუსანი გასარგი. აი რა, იო რა. მოშეიძლება ესე საქმე. აი რა, ორა ორა. იგუშ. იო. ა. ამჯერად შეგვიყო მეორე სულთანზე. ეხლა მე სულთანს ვიღებ ვირაკლი. არ შეგრჩება ბიჭო, სულთანით რო გამასწარი, გაიგე? ეხლა მე სულთანით უნდა გა. ეგრა. თამდე სულთანი ყავს ბაბას გაფიცე. ჰა. სამ. სამი სულთანი რა შეჭirdე? სამი მოახლა. როგორ ამაყაფეთ ხო? და დაtrovagi და ბიჭო დაtrovagi და შეხე შეხე გასოქრივა რა კაიცი ბიჭო არ შემეხო ტი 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 აშენი ტანტრო გამასწარი შენ გეგონა შეგრჩებოდა ბიჭო ჰადიო კატრობა ბიჭო აი თო აუ ამ რადიო ხოტვინი წაიღო თო სადარიჭები. აუ, ზაზო. ვერაი ხო? მეც მან ჩავარდი. შენი დალია. თემი და ძა. ხლაპურე. ჰოპა! სტანდიპურე, მეპურე, პროსტა. მე პურე და აღარ ჩავარდი მან. ძოვები არ მომიშა. დედაჩი. და ბრეტა გეიდა. რა სხვა სხვა ნერეს ყოსას მოდი დიდიო. შე? შეიძლება ითქოს რომ სულთანის ფანი ხა, ნახე რომ უნდა ფიქტი აქ. სანა შემაიდა ნამ ხარ მომეწავე. რა ვიჩო, რა რა. ამაქს. დიდა დავალო და ისაა. აბაგი. ჩუ თამე ლოდი მეთქი. მოდიორ მომის. ეს რა, ეს რა. აა დაიწი ბიჭო, დაიწი, რა ჩაიხიდები ხოლმე. რესკა ფონ ვიდა ჟესო გაი. ახლა ხედავთ. ძა ა მეთქე. მიხდით აცმინდა. მე ხუდი ხარცმა. რა თქმა უნდა, მე ხუდი. აი. ჩატალე წააგრა. ბიჭო, ზე, დევოცები სულხანი გაგასწარ. რა გამასწარი გაგასწრებინე ბიჭო. ო, ვა. ეს რაღა. ეს შენი. მე დროა ჩავდი კაცი. ეს რა ჯანდაბა. ზა. აბა სადა მოდი ხარ? გადი. кай ბიჭო. ოჩო. მე მე მე. ვაი, სასტუმრო რა პროცესზე. აჩის ბიჭო. და რა გინდა და დაბლარაზე მოდიო. რა? რაღაცა და მომისხდა მაგ გაიგო. აჰ, ბიჭო, ისე ავტოფაზე დავიწა. რა ხდება? რა უბედურობა. ჰალო? რა მაგარია, შენი არა. გამაგიჟებში რა გიო რა. მაგარია, წეტილი ვერ ამიხეი რა. კაგ გესით რა მე. რა მეკე? აა, აი კაცო. დიო, кай გადავედი თორე. სოიცილიო გიო. აბაცავეთით ახლა. ხო ხო კუგიანია, ე? თუ სამიანია, აი რა. ჰა? ორია. ირო. ირო. ხალხი როგორ აფიქრო, ნორმალურად გეჩვენება. არის.
აუ რა გადაგაქრები რა გადარჩი აგ რა გადარჩი სახელი სახელი რა გეცადაც მაუდო იცოდე რა მიდი ეგ არის დავა დავა ტელეგატორი მეორე გრუზე ვარ ე შენ აა ჯეს ბაზრობა რომ ნერვებში შენ რამდენიზე ხარ რა ესა ლა ბაზრობა ესა ბეზე აა მე 9-ზე ვარ რა აა 9-ზე ვარ რო გაბასა იმას ჯაში ასე ფუდა რა ხრობა აა ჩაი ვიცი, ძაგ ზანზან გავიჭედე, ხა და? სხვა გადავზობე. ეს ხელი უნდა მოვიპოვო. აი. წარ უნდა მოხდეს ეს ხელი უნდა მოვიპოვო. არ დაშევიშრა ძმა. შენიშ. ხერა. ხერა. როგორ უნდა მომიგოს ამ ხლამე? აი და. ლაგი, შენი როგორ უნდა მომიგოს? როგორ აღვდე ახლა ვიგაჩუ, მია შევიდე. ვიდე ბა? ა? კი. აჯარო, სულ. ნომი ვარ მე შევარდა, ა? აუ, ვერ შეხვარ, არ ვიცი. აი, იგიო. ახლა არა ვარ მისული, ახლა შევიდო. შეხარ, შევიდო. არა ვარ. რაგუშო. ოპა, ბა, ბა, ბა. სახე ავიცი. ახე რა. კროიბუც. გადახედი. დავიდა. აი, ახლა წავედით, აი. იდი ოპ ეგ არის მაგ აჰაჯო გადავედი შვენი ალური ი და იმაზე სპირალზე ვერ გადახარე მაგაკი პირველი ვეზე გადავედი აო ხო ე შეიძლება გიშხა შეხოთ შეხოთ აუ მაგრა გაგივარდა ირო რო იცოდე რა ო გამივარდა აბაკი აა ფერჭა გამივარდა აა გეუბნები მაგრა გაგივარდა აი ფინიში ძაქვია რა შე მაგრამ ჩადე რომ ჩვენში დაჭი არავის არ უთხრა ეგე იგოშ არავის არ უთხრა ძმაო მაგრამ მაგრა გაგიყვარდა რა ია შევიდე გიო რა თქმა უნდა აი რა თუ მეხოდი უნდა შეხვიდე არ შეხვიდე ბიჭო ეხლა იტყვი აი გაიგე ბიჭო რა უთხრა არ შეხვიდე ავადე ირაკლე გამეცალე გამეცალე შევიდე ეგ დამეჭაჭი. ვა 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 ზანა. ბანაკი ძენ გულაჭი. ძენ ფუჩაი ვთვე. ირო кай ბიჭო ნურთავ რა. ირო რი ტო ტო ტო. მალე მალე. ხრა ორი ძინი. ძენ მომა. აა ბაჭავე რა. არა! ჩემო პოზი გაფიჩი რამდენი წამიდა მაგდა. ლოლ. ლოლ. რამდენი წამიდა მაგდა ბიჭო? ჩემი სადურში. აი ბიჭო, რა გჭირდო? აუ შენ თუ მეორეზე არ მოგიყოლა ხო? დაგვიგიო. ლაიკ. ბოლჯი გამეტრაცა დაკავში დავებით იმედია მოგეწერებათ ეს ვიდეო მართალია ვერ მოვიგე მაგრამ кай დრო გავატარეთ რა თავარია ორი ჟერ მოიგე ყველა ორი ჟერ წაგე თავარია რა ვერ მოიგე კარგად იყავით შეხვდებით მომავალ ვიდეოში იგრებო ნახვამდის ჩაო ჩაო